ბათუმის არქეოლოგიური მუზეუმი ჩვენი ქვეყნის მნიშვნელოვანი სამეცნიერო, საგანმანათლებლო და კულტურული ცენტრია. შენობა, სადაც 1994 წელს მუზეუმი განთავსდა, მეოცე საუკუნის არქიტექტურულ ნიმუშს განეკუთვნება. მუზეუმის საექსპოზიციო დარბაზებში გამოფენილია ქვის, ბრინჯაოს, რკინის ფართო ათვისების, ანტიკური, ელინისტური, რომაული, ბიზანტიური და შუა საუკუნეების ხის არტეფაქტები. მუზეუმის კოლექციებში დაცულია ოქროს, ვერცხლის, ბრინჯაოს და რკინის საინტერესო, ნუმიზმატიკური და გლიფტიკური ძეგლები. როგორც ხედავთ, მუზეუმში უამრავი ექსპონატია წარმოდგენილი, თუმცა თითეული მათგანის საგულდაგულო დასათვალიერებლად და ისტორიის გასაგებად ალბათ ერთი დღე ნამდვილად არ გვეყოფა. ამიტომ ჩვენ აქცენტს გავაკეთებთ ერთ-ერთ ექსპონატზე, რომელიც ბათუმის არქეოლოგიური მუზეუმის საგანძურს წარმოადგენს. საქართველოში საიუველირო ხელოვნების პირველი აყვავება ჯერ კიდევ ადრე ბრინჯაოს ხანის ბოლო ეტაპიდან, ანუ ძველი წელთაღრიცხვის მესამე ათასწლეულის მეორე ნახევრიდან იწყება. ამის ნათელი მაგალითი არის და ძალიან კარგი წნორში ლომის პატარა მინიატურული ქანდაკება, რომელიც ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით. შემდგომი ეტაპი საიუველირო საქმეში, რომელიც განსაკუთრებული ღირებულებებით გამოირჩევა, იმიტომ რომ მახასიათებელი არის ნივთებისათვის პოლიქრომია, ანუ ფერადი თვლებით მოჭედვა და მორთვა. ამის ნათელ მაგალითად ჩვენ შეგვიძლია მოვიტანოთ ფერადი თვლებით შემკული თრიალეთის თასი. თუმცა საიუველირო ხელოვნებამ სრულყოფილ მწვერვალს კლასიკურ ხანაში, ანუ ძველი წელთაღრიცხვის მე-5-6 საუკუნეებში მიაღწია. ბათუმის არქეოლოგიური მუზეუმის საგანძურის ოთახში ბევრ სხვა უნიკალურ და შეუფასებელ საიუველირო ნამუშევრებს შორის ინახება აი ეს ოქროს ჭვირულბურთულიანი საყურე. ის 2007 წელს ფიჭვნარის ტერიტორიაზე იქნა აღმოჩენილი და სწორედ კლასიკური ხანის უნიკალურ ნიმუშს წარმოადგენს. მსგავსი მანამდე არ იყო მოპოვებული, რა თქმა უნდა, აქედან გამომდინარეობს, რომ ის არის უნიკალური და კიდევ დამზადების ტექნოლოგიას მინდა გაუსვა ხაზი, იმიტომ რომ სწორედ აი აქ ეს ვარდული, რომლითაც იწყება ჩვენი საყურე, ბრტყელი რკალი, რგოლი, რომლითაც ის მორკალური უკანა მხარეს აქვს, რა თქმა უნდა, ყურზე მაგრდებოდა და განსაკუთრებულად ორიგინალობით გამოირჩევა მისი დაბოლოება, როგორც ხედავთ, ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული ბურთულა. ჭვირული ბურთულა მიღებულია დაკინჭილი მავთულების 6 ვერტიკალური სარტყლით, რომელზეც შემოვლებულია მე-7 სადა სარტყელი. მისი ზედაპირი კი დაფარულია ცვარათი, ანუ ოქროს პატარა ბურთულებისგან შემდგარი პირამიდებით. ამ მცირე ბურთულების დიამეტრი კი 0.1–0.2 მმ შეადგენს. ანუ ნივთის ღირებულება, მისი ბრწყინვალება მიღებული არის აი ამ ისევ ლითონის წვრილი ბურთულების საშუალებით და ეს ერთგვარად ამ ეპოქის პოლიქრომია არის. ფაქტია, ამ საიუველირო ნამუშევარს ათასწლეულებმა ვერაფერი დააკლო. უფრო მეტიც, ის იმდენად კარგად არის შემონახული, რომ რთული წარმოსადგენი არც ის იქნება, თუ როგორ გამოიყურებოდა მისი მფლობელი. ჩემი წარმოდგენით, მაგალითად, ეს რა თქმა უნდა, ეს არის მაღალი საზოგადოების, დაწინაურებული საზოგადოების ქალბატონი, საკმაოდ ლამაზი და ესეთი მკაცრი პროპორციების მქონე, იმიტომ რომ ეს საკმაოდ მოზრდილი საყურია და შესაბამისად, რა თქმა უნდა, ეს ალბათ ყელმოღერებული ქალბატონის მოსართავი უნდა ყოფილიყო რატომღაც. მე ასე მგონია ყოველ შემთხვევაში და რაც შეეხება მსგავსებას და ანალოგებს, მასაც რა თქმა უნდა ეძებნება ანალოგები საქართველოში, ეს არის ვანში და საირხეში მსგავსი ნაკეთობები მოპოვებული და ისიც მდიდარი ქალბატონის სამარხში არის ნანახი ისინიც, ოღონდაც აქაც გვაქვს ერთი თავისებურება. რაც განასხვავებს აი ამ ანალოგებისაგან, ეს არის რკალის მოყვანილობა, უკანა რკალის, რომელიც განსხვავებულია
მათგან და გვაფიქრებინებს, რომ აი ეს ბწყინვალე ნიმუში ხელოვნებისა სწორედ ადგილობრივი ფიჭვნარელი ხელოსნის მიერ არის დამზადებული.